ცენტრალიზაციის საერთაშორისო დანაშაულებრივი სქემა გამოავლინა. ძალოვან უწყებაში ახლა ბრიფინგი იწყება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ ინტერნეტით ნარკოტიკების რეალიზაციის საერთაშორისო დანაშაულებრივი სქემა გამოავლინა. ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად თბილისში ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები უკრაინის რესპუბლიკის სამი მოქალაქე დააკავეს. დანაშაული რვიდან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიებით დადგინდა, რომ დაკავებულები ჩართულები იყვნენ ნარკოტიკების ინტერნეტით რეალიზაციის საერთაშორისო სქემაში და თბილისში წინასწარ სპეციალურად შერჩეულ სამალავებში ათავსებდნენ ნარკოტიკულ საშუალებებს. აღნიშნული სამალავების მისამართებს კი დისტანციურად ატყობინებდნენ პირს, ვინც შემდეგ ამ ნარკოტიკების რეალიზაციას ახდენდა. სამართალდამცავებმა დაკავებულების პირადი და დროებითი საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას, აგრეთვე სხვადასხვა ლოკაციებზე სარეალიზაციოდ გამზადებული 800-მდე აბის უბუტექსი ამოიღეს. გამოძიება ორგანიზებული ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა, შენახვა, გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს. საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლის მე-6 ნაწილის ბ-ქვე პუნქტით. მადლობა.